ტელეკომპანია თრიალეთი უკვე 32 წელია რაც მაუწყებლობს და ალბათ არ იქნება გადამეტებული თუ ვიტყვი რომ მან უკვე თავისი სიტყვა თქვა ქართულ ტელესივრცეში მედია სივრცეში ის სარგებლობს მაყურებლის მაღალი ნდობით და ეს ჩანს რეიტინგებში დარწმუნებული ვარ რომ ბევრ ოჯახში ბევრი ადამიანის ეკრანზე აჩვენებს თრიალეთი და მათი ტელევიზორი გადართულია სწორედ ჩვენს არხზე მინდა ვუთხრა მათ რომ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმები იგეგმება ძალიან ბევრი სატელევიზიო პროექტის დამატება, ბევრი გადაცემა, ახალი გადაცემა, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს აუდიტორიას კიდევ უფრო გაზრდის. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ვულოცავ ჩვენს კოლეგებს პროფესიულ დღეს, შიდა ქართულში ძალიან ბევრი მედია საშუალება, რაც ძალიან სასიხარულოა და მინდა ვუსურვო მათ წარმატება და თავისუფალ გარემოში მუშაობა. გახსენებათ 21 მარტი ქართული ჟურნალისტიკის დღეა, შეიძლება ითქვას, რომ პროფესიულ დღეს მოკრძალებულად აღნიშნავთ, რადგან როგორც სხვა დროს დღესაც ვეკავით გადაღებებზე, ვამზადებთ სიუჟეტებს. ზოგადად ასეთი არის ჟურნალისტების რუტინა, რომელიც ერთმანეთს ადავს, ეს არის ძალიან საინტერესო რუტინა, არ იცით, ვახსად ვიქნებით, ზეცად ვიქნებით, საინტერესოდ ვატარებთ, შეიძლება ითქვას, სხვა პროფესიებისგან განსხვავებით ჩვენ დროს, მაგრამ ამავე დროს არის ძალიან რთული და საპასუხო სიმდებლო. მე მინდა არამხოლოდ ჟურნალისტებს, არამედ იმ ადამიანებს მიულოცო ეს დღე, ვისაც წვლილი აქვს ჟურნალისტიკის განვითარებაში. ესენი არიან ოპერატორები, ზოგადად ამ სფეროში მოღვაწე ადამიანები. ვულოცავ მათ პროფესიულ დღეს და ვუსურვებ წინსვლას. რიგში მინდა დღევანდელ დღე მიულოცა ჩემს კოლეგებს და განსაკუთრებით გორის მუნიციპალიტეტში მომუშავე ჟურნალისტებს. ვფიქრობ, რომ იყო ჟურნალისტი ძალიან საპასუხისმგებლოა, რადგან ჩვენი უმთავრესი ამოცანაა საზოგადოებას მივაწოდოთ ზუსტი და გადამოწმებული ინფორმაცია. რაც შეეხება ჩემს პროფესიულ კარიერას, თრიალეთის გუნდს უკვე ფაქტობრივად ერთი წელია შემოუერთდი და შემიძლია თავად თქვა ეს ჩემი მეორე ოჯახია, რადგან დროის უმეტეს ნაწილს სწორედ ამ სივრცეში ვატარებ.